Maroko Saviatio Forum Connect 2023 მას პინწლობს ყოველწლიურ მაღონიზიებამ სტარტი გუშინ ქალაქ ტანჟერში. აიღო და 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. რიგით მე-19 ფორუმში 60 ქვეყნიდან 75 ავიაკომპანიისა და 280 აეროპორტის 600 დელეგატი მონაწილეობს. მათ შორის არის საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაც, რომელიც ფორუმის ფარგლებში USAID-ის მხარდაჭერითაა წარმოდგენილი. მოწყობილია სტენდი საქართველოს შესახებ სხვადასხვა საპრომოციო და ვიდეო მასალებით. 3 დღის განმავლობაში აეროპორტების გაერთიანებას 20 მეტი შეხვედრა აქვს დაგეგმილი სხვადასხვა ავიაკომპანიასთან, პარტნიორ აეროპორტებთან და საავიაციო ინდუსტრიის სხვა წარმომადგენლებთან. მაროკოდან პირდაპირ ეთერში გვერდება ჩვენი სტუმარი საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი ირაკლი ქარქაშაძე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით სოფო, მოგესალმებით მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. ბატონო ირაკლი, როგორ მიმდინარეობს ფორუმი? პირველ დღეს ვიცით, რომ არაერთი შეხვედრა ჰქონდათ დაგეგმილი, მათ შორის შედგა ეს შეხვედრები, მათ შორის ისეთ ავიაკომპანიებთან, როგორიც არის EasyJet-ი. რამე კონკრეტული შედეგი დადგა თუ არა ამ შეხვედრების შემდეგ? პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ფორუმი გუშინ დაიწყო და ჯამში გვაქვს ამ 3 დღის მანძილზე 25-მდე შეხვედრა დაგეგმილი. ძალიან საინტერესო შედეგებით დაბრუნებას გეგმავს, რამე თუ არის რამოდენიმე კონკრეტული მოლაპარაკება, რომელიც ძალიან რეალური იმედების საშუალებას გვაძლევს. გუშინ სწორად აღნიშნეთ, ჰქონდა EasyJet-თან შეხვედრა, რომელიც ჩვენთვის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მოლაპარაკებას და პროექტს წარმოადგენს. ვესაუბრებით საქართველოს მიმართულებაზე ლონდონიდან და ვართ იმ ფაზაზე, როდესაც უკვე კონკრეტულ ციფრებს და ფინანსურ ნაწილს ვითვლით, თუ რამდენად საინტერესო შეიძლება იყოს ავიაკომპანიისთვის საქართველოს ბაზარზე პირდაპირი ფრენების დაწყება. გარდა ამისა, არის კიდე რამოდენიმე კონკრეტული ავიაკომპანია და აეროპორტი, რომელთანაც გვაქვს კონკრეტული საკითხებზე საუბარი და მიმართულებების განვითარების გეგმები. და დარწმუნებულები ვართ, რომ ძალიან მოკლე პერიოდში შევძლებთ კონკრეტული სიახლეების გაზიარება საზოგადოებისთვის. ეს მოკლე პერიოდი შეიძლება იყოს თუ არა 2023 წელი, ბატონო ირაკლი? რთული არის ამის თქმა, სწორედ ამის ვამბობდი, რომ ეს ძალიან კომპლექსური პერიოდია და ავიაკომპანიები თავიანთ სეზონურ ფრენებს ძალიან რთულად და წინასწარ გეგმავენ. შესაბამისად რთული არის, ეს დამოკიდებული არის ავიაკომპანიის ჯენერებზე, რომელიც ძალიან ფრთხილად ეკიდებიან ამის გასაჯაროებას და გაზიარებას, და ეხლა ვცდილობთ, რომ გავიგოთ მათი გეგმები. ეს კომერციული მოლაპარაკებებია, მოგეხსენებათ, და რა თქმა უნდა ყველა მხარე ცდილობს, რომ მათთვის ფინანსურად მომგებიანი შეთავაზებები და შეთანხმებებს მიაღწიონ. რამდენად ფინანსურად მომგებიანი იქნება ჩვენს ბაზარზე შემოსვლა იგივე EasyJet-ისთვის, რადგანაც მასთან მიმდინარეობს უკვე რაღაც ფინანსურ გათვლებზე მოლაპარაკება? EasyJet-ი არის ultra low cost ავიაკომპანია, რომლისთვისაც ძალიან დიდი პრიორიტეტს წარმოადგენს ფინანსური ნაწილი. აქედან გამომდინარე, ეს არ იყოს მომგებიანი, არც განიხილავდა საერთოდ და არ შეგწებოდა. აქედან გამომდინარე, თვლით, რომ ეს არის მათთვის მომგებიანი და ეხლა მთავარი არის, რომ ის ოქროს შუალედი ვიპოვოთ, ეს ორივე მხარისთვის მომგებიანი იყოს და საინტერესო და მისაღები, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გვაქვს მოლოდინი, რომ ეს მათთვისაც იქნება მომგებიანი. ბატონო ირაკლი, საინტერესოა, აი ლონდონის მიმართულების გარდა კიდევ სად გამოიკვეთა შედარებით ესეთი მკაფიო კონტურები, უკვე რა მიმართულებები შეიძლება იყოს ესეთი რეალისტურ ფაზაში გადასული? ან რა მიმართულებები შეიძლება წამოიღოთ თქვენ დღევანდელი და ხვალინდელი შეხვედრების შემდეგ უკვე ამ ფორუმიდან? ბევრი მიმართულება არის, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს, ბევრი. არა, კონკრეტიკა თუ შეგიძლია გითხრათ უკვე, რაც რეალურია? კონკრეტიკა სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ შეგვიძლია, სწორედ იმ კომერციული მოლაპარაკებების სპეციფიკიდან. ეს ცალსახად ავიაკომპანიების მოთხოვნები არის. ჩვენ იცით, რომ რამოდენიმე პრიორიტეტული მიმართულება გვაქვს, ზოგადად ეს მათ შორის ვიცი, რომ ძალიან დიდი ინტერესია ნაპოლის მიმართ, თუმცა ეს ძალიან კომპლექსური საკითხი არის და არ მინდა, რომ არასწორი მოლოდინები შევქმნა. სწორედ ამიტომაც ვთხილდებით, რომ კონკრეტული მიმართულებები დავაანონსოთ, თუმცა გიდას ვთქვათ, რომ ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობთ. ეს იქნება როგორც აზიის, ასევე ევროპის, რა თქმა უნდა, და
ახლო აღმოსავლეთ სიმართლები ყველა ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მოლაპარაკებები და დარწმუნებულები ვართ რომ ძალიან მალე კონკრეტული სიახლეების გაზიარება შეუძლებთ ასევე გეტყვით რომ და არ გამოვიცხავთ რომ ეს იყოს 2023-ში მაგრამ უფრო რეალისტები რომ ვიყოთ ჩვენ ამ ესეთ შეხვედრებზე დაახლოებით 1 წლის თადარიგით ხდება მოლაპარაკებები და შესაბამისად უფრო რეალური აირო 2024 წელს ვიგრძნოთ დღევანდელი შეხვედრების შედეგებით. თუმცა კიდევ ერთხელ წინასწარ არ მინდა რომ რაღაც ზოგადად პესიმისტური ვიყო და ნახოთ ალბათ როცა დავბრუნდებით უფრო რეალურად შევძლებთ შედეგებზე საუბარს და მათ შემდეგ რაც უკვე მიმოწერაზე გადავალთ ოფიციალურ მიმოწერაზე აქ განხილული საკითხების. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება ჩვენს ინფრასტრუქტურას, აეროპორტებს, რასაც ვახვედრებთ ამ პოტენციურ ავიაკომპანიებს, რომლებიც შეიძლება დაინტერესდნენ ჩვენთან ფრენებით. რა მდგომარეობაშია და 2023 წელს ვიცით რომ გაქვთ გეგმები გარკვეული აეროპორტების მიმართულებით, მათ შორის მესტია ერთ-ერთი. კიდევ რომელი აეროპორტებია იმ სიაში, რომელთა რეაბილიტაცია, განახლება ან გაუმჯობესება იგეგმება წელს? დღეის მდგომარეობით პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ყველა აეროპორტი დღევანდელ მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებს, თუმცა თავსახათ უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ჩვენ ამბიციური გეგმებიდან და საომავლო გეგმებიდან გამომდინარე ის საჭიროებს თელვიგ კომპლექსურ განახლებებს, ეს იქნება ქუთაისში ახალი ასაფრენი დასაფრენი ზოლი, საჰაერო სადგომების რეაბილიტაცია, თბილისში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბათუმში მასტერ პლანის დოკუმენტი, რომელიც უფრო კონკრეტულად მოგვცემს იმ დაბალებებს, ესე ვთქვათ, რაც უნდა გავაკეთოთ მომდევნო საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში, იმისთვის, რომ ის მოთხოვნები, რომელიც ჩვენ გველოდება და დიმენდი ეგრეთ წოდებული მომდევნო წლების განმავლობაში სრულიად ყოველ წინასწარ კონდეს გადაზღვეული და დავაკმაყოფილოთ. შიდა ფრენების ზრდასხვა არ ველოდებით, ან სიხშირეების, ან მიმართულებების დამატებას უნდა ველოდოთ? შიდა კი ველოდებით, აუცილებლად. ეხა შიდა ფრენებს რაც შეეხება, მესტიის აეროპორტი ჩახსენეთ და იქაც ძალიან კომპლექსურ რეაბილიტაციას გეგმავთ და ცოტა ხანში ამასაც უკვე დავაანონსებთ უფრო ოფიციალურად და უფრო დეტალურად და შიდა ფრენების ტენდერიც უახლოეს პერიოდში გამოცხადდება და ვფიქრობთ, რომ მოიცავთ უფრო მეტ მიმართულებებს, ვიდრე დღეს მდგომარეობით გვაქვს. ინფრასტრუქტურული განახლება ფასებზეც ხომ არ აისახება, ბატონო ირაკლი? ან ფასების გადახედვა ხო არ იგეგმება? ფასების გადახედვა საერთოდ შეეხება, ესე პირდაპირ არ არის მიდმული ინფრასტრუქტურულ პროექტებთან, თუმცა ეს არის კომერციული საკითხი, რომელიც მოთხოვნებიდან და მოთხოვნებიდან გამომდინარე და იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რომელიც აეროპორტს აქვს, რა თქმა უნდა, ყოველთვის არსებობს. ესე თავსახათ, რომ გაძვირება იგეგმება, არასწორი მიდგომა იქნება, არა აღგვეგმოს გაძვირებას მოთხოვნიდან გამომდინარე პერიოდულად თავისთავად ჩვენ ვახსენ ჩვენი საბასო პოლიტიკის გადახედვას, ეს აქამდე წესე იყო და აწუწ ეგრე განხილვა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ, რომ კონკრეტული შედეგებით და კლაკოფილებით დაბრუნდეთ ფორუმიდან. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი ირაკლი ქარქაშაძე.